რამდენი ადამიანმა დამირეკა ეს ეხებაო პრობლემას ერთი ის არის რომ რაგბის სტადიონზე მიმდებარე ტერიტორიაზე რომ მოიჭრა საუკუნოვანი ხეები და ძალიან განიცდის ამას მოსახლეობა და სხვათა შორის ძალიან ძიმე საკითხია და ასუფი რა იყო იცი აი ამ რაგბის სტადიონზე რატომ მოიჭრა ეს თურმე რაგბის სტადიონზე ფოთლები იღრებოდა და ამიტომ უნდა მოეჭრათ ეს ხე საუკუნოვანი ხე თორე ის ჟანგბადს რო აწვდიდა იქ მოსახლეობას და ბავშვებს ამაზე არ იყო ლაპარაკი და ეკალიც სპეციალურად რომ გავდნენ ფოთში რომ ის იწოს ჭაობს და შემდეგ ისეთ სულს გამოყოფს რომ კოღოს საწინააღმდეგოც არის ამაზე არ არის თურმე ლაპარაკი თურმე ვიღაცა იღლებოდა იქ ფოთლების საკრებით და ამიტომ უნდა მოჭრილიყო ეს ხე და სხვათა შორის მოსახლეობა კი არა მეც ვითხოვდა ალბათ კოლეგებს და მე ძნელება ამაში ასე უპასუხის მგებლოდ ამის გაკეთება მე არ ამგონია რომ გარემოს დაცვის სამინისტროს ამაზე ნებართვა გააცეს. არის თუ არა გაცემული ნებართვა გარემოს დაცვის სამინისტროდან აი ამ ხეების მოჭრისა. შარშა, შარშა. ეს არის საშინელება. არგუმენტი არ მოწონს რა არგუმენტია ხო ამ ადამიანს? რომ ფოთლები წვიოდა თურმე მოედანზე. ისა ეს შეიძლება ფოთლების საშინელება. და ის ადამიანი ამბობს დირექტორი რომ სინატრო მოჭრა აქ სხვაში გქონდა ნებართვა მაგრამ თქვა რომ მე ვიზან მაქო პირიქით აი როგორც ეხლა ეს ამქვია სიტყვიერი შეთანხმებაზე იყო საუბარი ნუ აი ეს სიტყვიერი შეთანხმება მაქო ეს არაქვია მე ვიზან ეხლა თანალოგიური და ეს ეხლა გააკეთა ნებართვა თუ არ გააკეთა არც თვითონ ამბობს და არც არავის არ ეუბნება რამოდენმე სხვაობის უკან ეს საკითხი წარმოჭერიც რომ გაცოდა რომ ვისაუბრეთ ამაზე ну, вам реагировать надо. Комиссия მოიწვიოს ის ადამიანს და მოიტანოს. ეს ჩადარი არა, ეს ჩადარი არა. ეს არის ჩადარი, ნამდვილად. ეს არის კომაზე დაცვის. ეს არის ევკალიპტის. ევკალიპტის განადგურება. ნამდვილად სპეციალურად რგავდნენ ამ ხეს. ნაძვია, ნაძვია. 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 იპაროს. და ვიდა. იპაროსია. და გვიწვა. ბატონო, ვიდა ოფიციალურად განმარტება ასეთ გააკეთა, ოფიციალური ვერსია, ოფიციალურად განმარტება გააკეთა, რომ მოსახლეობას შეხვდება. მაგრამ როგორ გეკარგა? როგორ პარტამოს არა მოიწოვოთ ნებართვა? ნებართვა აუცილებლად მაინდა. ერთი რაღაცა მაგადიმთავრებია. მეგობრებო, თუ ხარ დაგურებული ვიდეოზეც რა გადაგურო მე მაგ ვიცი არა თუ ხარ პარკო წინ აფსა კომირო სამსო სამსო იქა ხობე რომ იყის თუ ხარ დაგურებული ერთი წუთი მე არ ხობე რომ იყის იქ ერთი ხის გამო გაკეთებულია დაგრუნა თუ კი შეძლებული ხო და აკა რაზოცაობთ ჩვენ ვიყავი და ერთი ხის გამო როცა შეგდებოდა ჩვენ ის ხობეს შეუწოდეთ მეორდება და ის ხე დავდოვეთ ხო და ზუსტად იმისთვის იყო იქ შეცეული ის რაგბის სტადიონი, რომ ხეები იყო, ჩვილი იყო, აი კარგი აურა იყო, ყველანაირად, გამიგე? და პროექტი შეიცვალა, სხვათა შორის იმ რაღაც კანალიზაციის დემის, რომ ხეებს იქა ხეები აქ უკვე 4 თვე, ირაკლის 4 თვე ველოდებოდით 4 ხის მართლა მოსაჭრელი იყო, სამწუხაროდ. მართლა 4 თვე ველოდებოდით ნებართვას, სამინისტროდან. ეს მოგვიშოდა ეხლა ეს შარშაფო ყველაფერი გადაჭრა. დღეს გადაჭრა მოსახლეობას კიდევ უნდა ბიჭები იმის დასასრულებელში. ეუნება ის კაც რომ ნუგეშინია შემდეგი ერთი ორი წელი აღმოჩნდა დაცხადდა და დარჩენილია მინდა ყურადღება მიაქციო მეგობრებო და დარჩენილია ხეები მხოლოდ ტრიბუნის გვერდზე. აი იმაზე მართლა იტყვის რომ საშიშროება ემუქრება ტრიბუნაზე რომ ტრიბუნაზე გამიგე და იმასაც მიაჭრის ჯამთელ ხეებს. მაგრამ ის სპეციალურად მოიტოვა ბოლოს რომ ნახე ტრიბუნის გვერდზეა და აკა ნუ თან საგიხებია 200 წელი დგას აკა არ მო არაფერი არ დამარტყია არც არც ბოხო და პარკის უბანი ქვია ხო გასაგებია და მიაჭრა მოაჭრა და აკა გახდა რომ იმის გამო დაიჭება მოიზე ფიცვეთავსო და ის მაგარი ძაძლებს თქვენი мама მარკენალის და ამიტომ აკეთებენ ამას ხელი საქართველოს ხელი რომ მოხარა და ეს კიდე რომ ჭრიან ხდება აი ზუსტად ადამიანის მიწერია აი ზუსტად ის არის мама მარკენალის კარგი რა ეხლა გაიხედეთ ფოგლეჩი რა იმი გააკეთეს რა ასკოვანი ხელი გადაწყვეტეს და გადათხარეს თურქეთში სამი ხე მოთხარე, სამიდან მთელი თურქეთი დაგდა ფერზე. აქ მთელი საქართველოს მასშტაბით გადაიტყარა ხები და ერთი ადამიანი არ არის გამომსვლელი. და
ასე ცუდი არ არის. ეს ხო ჟანგბადია, ხალხო რა ასლაპარაკობ თქვენ? მე ვიყავი. ასე როგორ შეიძლება ყველაფერს გაუფასურებ? მე ვიყავი ადგილზე საკრებულო წევრებთან ერთად, ბატონ თავმჯდომარე, მე ვატო დარწმუნებული და დათო ვიყავი კომერიკი ნისული და გამოვიძახე ცელი ხაზი გარემოძაცვის, ჩამოვიდა სამხარეოდან ჯგუფი. ერთი საათი იყო შესულები, გარეთელოდეოდით მეზობლებთან ერთად, ვინც იქ ცხოვრობს, მდებარე ტერიტორიაზე, გამოვიდნენ და ესეთი რამე გვითხრეს. როცა ვიკითხეთ, რომ საიდან ნებართვა და სამინისტრო კაცა თუ არა, ამ ხელა ხალხი ხართო და ამდენი პიუნეიცო და სამინისტრო სამხეების მოშიშ ნებართვა, რაზოს არ გავცემ. თუ ეს ასე მითხოვს. ხალხს გაცემულიო და და მოსაგიჭია მართლა დასაბარებელი ამირანია თუ ვინც არის. და გვითხრა და ჩაგვაყენოს საქმის გულში რომ მოსახლეობას ის საფუძველზე ბატონო ესენი ყველა ხეები როგორცა მაგი ამბობს მერიასთან პრობლემა მქონდაოდა აი თქვენთან მქონდა მაგას კონტაქტი როგორც პრობლემა არა მე გამაჩერია ხო ანუ რა იყო თუ შეიძლება როგორი დაპირ გეტყვი და აქვე დავაფიქსირებს წინა კი ბატონო რამოდენიმე ხე რომ მოჭრა პარკინსონმა დამირეკა მივედი და მეტი ხე არ მოჭრა და გააგზელა მე რეკლიდა ხო და გაეხლა გააგზელა და აი ეხლა კი არა მაშინ გააგზელა მაშინ გაჩერდა რამოდენიმე ხე რაც ნახეთ რომ მოჭრა მაგაზი იყო პრობლემა რამოდენიმე საკუთრივ ბევრი მოჭრა და ეს და პრობლემა არა აშველეს ახლა მეტი რო აღარქნას არა მეტი რო აღარქნას ასე არ არის მასუხი უნდა აგოს რაღაცაზე თუნდაც ვინც ნებართვა მისცა იმანაც უნდა აგოს პირველ რიგში მისი პასუხი ებრი არ არის მეგატრო ყველაზე კარგი გამომიწვით გაუშვა პირდაპირ სახლში არა მუშმილოდოს ეს რო იყო ადრე აკა ჩვენ ჩაგვეთლება ჩვენ ჩაგვეთლება ეს მომისულა ჩვენ ჩაგვეთლება არასწორად ბიჭად იმიტომ რომ ნახეთ ჩვენ ჩვენ მუშმილოს ამის მერე თუ გადაშვი იქნება რა რეაგირება რა ვინც აბასრულა ორივე უნდა აკეთოს პასუხი აგერ ბატონო გვიცა თქვენ ამბობთ რომ კომისიას ხავდა თუ აქციაზე დავაზავით ხო აქციაზე ყავს და მერე რა ეხა ის კაცი რომ მოიყალო არ გიყვით გოჯახი დაგოცულობო არ ვიყავიო თქვენთანო რა გინდა რაღაცა სხვა გეკოდა სხვა გიხსნი და ეხა ფრაქციაზე რო იყო თქვენ და მოსულა ახლა ცენტრის კი ბატონო კარგია რეაგირება მოახდინეთ ხო სახელობა როდესაც ფორმეცად მე ყველაფერი მანქსო რა პასუხი მოთხოვე მე არაფერი არ მომთხოვე პასუხი მერე წავიდა მერიის წარმომადგენლები ხო და იქა გაგძლდა ეს გადამალვა სხვადასხვა სხვადასხვა ზუსტად მერიის წარმომადგენელი იყო ეხლა შეგნებულად ფოტოები ვარ და არ მინდა დავასახელო მაგის სახელი და მარი ერთია ერთი ადამიანი მასეთი და ჩვენს ინტერვიუ ჩვენც მივეცით ინტერვიუ და ზუსტად მაგი ადვოკატობდა ესა რა ქვია მაგ დროს რომ ასე და ასეო სტორიალ და ნუ ნებართვა და რაღაცაო მეცხრე დავდგინა შეგვიძლია დამოიღოთ ეს მასალები